Mesela dilam şu çok bir saat, ben şu çok bir saat bir oğlum, bir oğlumuzu gayip ucuz tabi ki. İmle diyor, varis kursiz dikey ama mesela şey gapi ya da hasiyet de normal olur zaten. Bu sırada ben böyle ragatsa çota ragatsa daha kavis ediyor. Varis daha kavis tu, bilme varis şey yapmıyor daha kavis öyle ki. Doğru baktın. O ragatsa eski deme. Bu ona zaten tavarı bu ben diyor, mesela yetmiyor. Am treningში მეორე ცვლილებები შევიდა რა რაღაცა ეს ძალიან და ძალიან თანამედროვე ინფორმაციები მაგრამ ამავე დროს და იმის ერთნაირად მე საშინაო დაავადების სახით დღეს დილას დღეს დღის ბოლოს უკვე წასვლის წინ კომპონენტს გაგარდა საფიქრალად ხოლო საკომპონენტს ხვალ გაგარდა გაგზელებას ანუ ხუთ პუნქტიან ინფორმაციას რაც შეეხება სუბორ ტექნოლოგიებიდან რაც შეეხება ბიზნეს იმას წასვლის წინ გაგარდა დრო და დრო რაღაცებს გადახვევით გაგიკეთებ ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის ტრენინგი, რომელიც ეს ტრენინგი გაკეთებული მაქვს, თუ არ ვწდები 9 თუ 10 წლის წინ, ხო პირველად ჩავატარე 2003 ეწერა, გუდაური. 2003-ში ეს არის ფართო მასშტაბიან ჩატარება, ეგ არის მოკლე ვერსია მქონდა 2005-ში ჩატარებული. ანუ 2003-დანაც რო ავიღოთ 11 წლის წინ დაწერილ ტრენინგში ბევრი რაღაცები მე თვითონ მოვაჩინე და ყველაზე მთავარი რამ მოვაჩინე, იმიტომ რომ ვატარებდი საჩივას, ხო, ჯალობა და პანდარე, ვატარებდი ემოციურ კომპონენტურ რომელს დასშენე, ყველაზე მთავარი ტრენინგი, რომელიც მიგურობა, რომელიც დაგვასხოვებს ცხოველებისგან ჩვენ ადამიანებს, რომლებიც მარტო თერაპიას ვერ ვაკეთებ, ბავშვებსაც კი ვერ ვაკეთებ, ხო, მარტოები. ანუ ადამიანები, რომლებიც ვერაფერს ვერ ვაკეთებს, არა, როგორ ეხლა ფაქტია, ხო, რაღაცნაირად ხო ხდება ეს ფაქტი, ლაბარა ეხლა მე კაი გაგებით, ცუდად არ გაგებით, ხო? ხო, ხო და ვაი, უნებაში ყველა ეგრე ხდება, ცოცხალ ასე შეიძლება, ხო? ანუ აღმოჩნდა, რომ მარტო ადამიანი საერთოდ ვერ აღწევს და განსაკუთრებით რაც ეხება წარმატებას, რაც ეხება შემოსავალს, რაც ეხება რაღაც ნებისმიერ ამას, დაფიქრდეთ, მარტო ადამიანი ვერ შეგაკეთებს. და საერთოდ ის მიგვის რობინზონ კუზოს საფარები თურის ისტორია თუ მოწერე ვარსავს იმას საერთოდ როგორ აკეთა ეგ მარტო ეგ მეგონი ძალიან ზღაპარია უკვე რა რომ რეალობად რეალობას მოწყვეტილია იმიტომ რომ ფაშისტებს ხონდათ სასჯელის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ფორმა როცა მარტო კეტავდნენ გასოთავად შტეფან ცვაიგმოს და მაგიმოს დაწერა რაღაც რაღაცები როცა მარტო იჯდა და ინაღამ გააფრინა ამ წერაში გადარჩა ხო ამიტომ ამ ტრენინგში მე დავინახე ყველაზე ძირითადი რა ის თუ როგორ ვახერხებთ ვიყოთ გუნდის წევრები. ანუ გუნდის წევრები ხართ ოჯახში, ალბათ პირველი გუნდი მე შემთხვევაში ქმნება საბავშვო ბაღში, ვინც საბავშვო ბაღში ნაყოფები ხართ. კითხვები თუ გაქვთ ისე? აა ეს არის, ანუ ეს ციცინებდა? ეხლა? ხო, უფრო იტალიელებს მივწერ ახლა რეზიცული მეკოდი არაკეთებს. ხო, ცოტა ხარ რომ დაგაკეთე გამა. და ლალი, აბა ის ჩარტე უკან, ასუ პატარა სიჩქარე და შეიძლება იქიდან არის ციცინოს და ამას. არა, არა, ეს არ არის ციცინოს, სხვა ციცინოს. აშვა ციცინია გაიგოს და დავი. შენი ზე ხვალობის. როგორ ესეთი დგას და რაღჭისა და კიკინები ჩიქნები. ესე რა კიკინები რეზინი წაგდა, ესე კიკინები ესე ამიცინია. Ну, сходите, там ещё было. Хорошо, сейчас я вам цитирую, сейчас я вам. Вот, если дип. Вот, если интересуется, то, албат, газо там багши, а школаше с первым гунчи реально мокота. Вот, сейчас я гоню, хо, вот первый гунди багши, а школаше его, а первый гунди, вот, сейчас гачит. Ну, гачит то ужахши, вот, там товарик гунди, да, вот, сейчас интересуется гунди. Да, вот, там товари, сайдо, хшират, ჩვენ ოჯახის სხვა თამაშის წესები ვასწავლია. გასავლია კალათბურთს 25-ის თამაშობია. ხო პირობითად გადაგაიქნა ჩვენ თუ შედარებები იქნება სპორტთან, იმიტომ სპორტეთეთ ხოლმე დაიგამოს და გამოხატულება არის გუნდობის და ოჯახს მე ვერ აღება, სადაც ოჯახი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზუსტად იმ ოჯახში იქნება ეს წესები ადამიანებს შორის ურთიერთობის და გუნდში სხვა ადამიანებს ატანის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი, ხო? ყველა დიდი პრობლემა საერთოდ იქნება. ერთმანეთის ატანის პროცესში იწყება ყველა პრობლემა. ანუ თავიდან როგორ ვიტანს ეგ შობლები ბავშვებს იტანენ იმიტომ რომ ბავშვები გაიგებები პატარები ცოტა რომ წავლიზებიან მე ცოტა ატარის პროცესი ხდება და ბავშვებს ხდება მე შობლების ატარის და ასე შემდეგ ხო ანუ გუნდურობა მუშაობს ყველგან და ახლა დავინახე რომ ეს ტრენინგი მეორად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე იქამდე მე ხო
Մագրը հիմա դասեն թավալի ռամ ռաս ռոխտատ քոյս որոշ հա իրա մեզ գնա ոլամ կարեթե պրոմոուշն է խո ռոմլիս հաշվումիտես բեն խաչուկատ միրը համբերեցի դաստրեվա դաստրեվի շեսածելու ու ուղեվա բայց խոզը թավալի ռա գերմանացի ու բանդա ոնցա մագրամ ու ցագի նայուտը ваше կարոզը ու խայը վճիրան դապի մոլադը դավելի մակորա ეგისიერე რომ შაშაცი რო ყველი ხომ არ დაჭამია და აღარ მინდა. ანუ ყველაზე მთავარი მომენტი სწორად თქვენი მსათხოვნა არის რაღაცა ახალი მიიღოთ. რაღაცა ახალი რას მოახდეს თქვენში და ფიქრობთ რატომ მოხდეთ? აი რატომ გადაწყვეტთ ეს პროცესი? ახალი გამოდი რა. აი რა რა გქინდათ ახალი რა? ეს ის იმავე დავაძე და კიდევ ვინ გაიარა მინიკისტო და გამილი მეცნობრალი რომ ხო მე გამოიდენე ჩვენ გამოიდენე არა იმ წუთას შეიძლება რომ წახვე და კიდე ერთი კვირა კიდე მე მე თუ ეხლა იქნება თუ გასულ ლოიალო ბაზარი რატო გეკითხებით იცით რა და საინტერესო აი ცნობის მოყარე რომ ხო მოდი სხვანაირად დაგისვათ კითხვას რაც უცხოა შეჭენ ჭერების გარეჯი იონები დაგვიწყოს. რომელი გირჩევთ? ფული შოუთუ შეიძლება. შეცვლა მოიტანს ფულს. შეცვლა, შეცვლა რა, შემიცვალო. შევიცვალო, შევიცვალო. يعني აი რომელი გირჩევთ? ფული შოუნა თუ შეცვლა? აი კარგად დაფიქრეთ, ახლა როგორ გიქნება? აჩნია რა შეცვლა, ფული გირჩევთ შეცვლა. მე ნუ не изменив себя, да. საკუთარი თავი შეცვლა. Не изменив себя, можно ли? Изменив себя, можно и изменить доход, наверное. По-другому мыслить и по-другому. Изменить, наверное, себя. Или что? Изменить или, себя. Что правильнее? Изменить или, наверное, или. Нет, изменить себя. И хорошо. Потом уже думать о денежном потоке. Роберт Киосакис, лидер мама Сумарда за. Хезе, здесь сами ката. ორმა გადაწყვიტა გამოხტომა. რამდენი დარჩება ტოტზე? ხეზე. 3. 3. არც ეს. ორმა, ორმა და სამივე მარა, ორმა გადაწყვიტა გამოხტომა ტოტზე. რამდენი დარჩება? 3. 3. 3. ყველა ეს ანუ 3 დარჩება. ეს ერთი უნდა. არ მათემატიკა არ იციან, არ არის. ა? რამდენი? გადაწყვეტა, მაგრამ აღარ მოხდა რა. აი ხარ, 3 დარჩება. გადაწყვეტილება ჯერ კიდე აღნიშნავს კვლევას. ადამიანების ბოლო მონაცემებით 92-დან 95.8%-ამდე. ეს არის ბოლო მონაცემები. ვერ აღწევს ხორებაში რაღაც რაღაცა და ბევრი ამის ზოგი საერთოდ ვერაფერს ელემენტარული რამის გამო. იმიტომ რომ მათ გადაწყვეტილი აქვს რაღაც გაკეთება, ოღონდ ამ გადაწყვეტილებას რეალიზებას არ უკეთებენ, რა რიცხვები მისკეთებას. ყველაზე დატვირთული დღე წელიწადში. ვიმე დაბარობელი ყველაზე დაძაბული, ყველაზე მძიმესი დღე რა, ყველაზე მძიმე წელს დაგმარობაში. 365 დღეში, ზოგან 365-ში, ხო, როცა რაღაცი წელია. რომელი დღე არის ყველაზე მძიმე დაძაბული? ინვერია. ნაბადა. ახალი წელი დავაწყოთ. აბა, ჩართეთ კრეატიული მომენტები თქვენი. ვიჩიჯე ვაბრაჟე წარმოსახვა ჩართეთ. აბა, ყველაზე მძიმე დღე რომელია? წელსაში. ორშაბათი. აი ხარ. ყველაზე მძიმე დღე ხვა. თორე ყველა ადამიანი ხვალიდან აპირებს რაღაცის გაკეთებას. მე მახსოვს ლადო მომცემს ალბათ. აი ვიტო თქვი ორშაბათი. ყველა ვერსი წელდა 1 სექტემბრიდან, რომ დავიწერე ოქტომბერში რომ ეკითხებოდი წელდა 1 სექტემბრიდან თემი წელი ესე აპირებდა 1 სექტემბრიდან. მე რა თქმა უნდა ერთი გასწრებული ხვალიდი არის მომის მძიმე დღე 1 სექტემბრი. ორშაბათი იყო, ორშაბათი. ანუ ყველაზე მძიმე დღე ყოფილიყო ადამიანები, იმიტომ რომ აპირებენ, იმიტომ რომ გადაწყვეტილია. სიგარეტის თავის დანებება, რა ვიცი, კიდე 1000 რაღაცები, ხო? ყველაზე მძიმე დღეა და ყველაზე მთავარი. თქვენთვის ის მძიმე ხვალ დღეს დაიწყო, ხო? ანუ გადაწყვეტილება მიიღეთ. ყველაზე მთავარი რამე. მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა უნდა მოხდეს. ეხლა რა საინტერესოა, ხო? საერთო ცხოვრება რა საინტერესო? საინტერესო მოვლენა დაფიქრებულ ხარ? ცერთ ადამიანმა თქვა რა,
Xanda xana roda pikdebi uchorebis sinzinese. Sheleba ertkhel mogta upro advilio. Şirketler tamamı müdürler tabiyle bir de teli çorba uzlu ağaçta preso da zeytinyağı sokun çorbası da mal olacak. Da, hoşça olsanız mı pikli arası ha mı pikli tavuk mu kovaz arası ha mı pikli arası pikli kayık mı savar ya magra. Bu tam pikli ha ha da ha niye zeytola sahtes çorba çorba çöz zeko. Bu pikro. Bu bizim şirketimiz etkisi pikli de var değil mi ya da? O, bu da pikli. Ne kadar çeşitli ya. Ara, da tabii ki. Çorba, sonuçta da sen başsamız. Suyu tamam bir tavas. İmitor sonunda da çıkan kandiyen de bir var. Diğer tıka esit kuyu da tamam ya bu esmas. Tabii ki bu bir ha. Ramden de zineli ya ra. Öyle bir şey ya da biz de niçin arunda yok? Autori dedi ki önce ana ara autori dedi şu yıl mı? Şu mu ile yapsa? Evet, ne yapsa? Bu da ramden de zimet bir gibi. Asiye. Çorba seyahat mıyla para gibi. Çorba seyahat mıyla para gibi. Çorba seyahat mıyla para gibi. Çorba ერთავად მიყავს. და ესე გვასწავლეს რაღაც რაღაცებს და შესაძლოა ისე ზოგი ვწავლოთ, ზოგი ვერ ვწავლოთ. ზოგს გამიგვა ტრენინგი, ზოგს არ აგვა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე საინტერესო. და ზუსტად დღეს ჩვენ გვექნება საუბარი იმ მოვლენაზე, რომელსაც ქვია დარტყმების დაბლობა, ხო? გუნდი ეს არის ის მდგომარეობა ჩვენი, ჩვენი მდგომარეობა გუნდი. გუნდი არ იყოს ჩემი გუნდი გვეწეროყა. გუნდი არის ჩვენი მდგომარეობა, რომელიც ამ დათმობებისგან თავს იცავს. აღმოჩნდა, რომ ყველა ჭკვიანი ადამიანი, ყველა წარმატებული ადამიანი, ყველა მდიდარი ადამიანი ქმნის გუნდს. მაშინ როცა ყველა დანარჩენი ეძებს სამსახურს. და შესაბამისად მონაცემია 10-90-დან ეს არის კიოსაკის მამის საყვარელი პროცენტი. რო 10% ადამიანებისა სამყაროში განაგებს თითქმის 90% სიმდიდრეს, სიკეთეს, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, გართობას და ასე შემდეგ, ანუ თელ ემოციებს და ბედნიერების შეგრძნებას. ხო, დარჩენილი 90% დარჩენილი 10%-ის ფული და სიმდიდრით მაუბილდება. ბოლო მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებში 73.1% თემი სიკეთის ამერიკის შეერთებული შტატების არის დაახლოებით 10-13% ხელში. მოსახლეობის 10-13% ესეთი შეფარდება. მოსახლეობის 10-13% უჭირავს თემი ამერიკის შეერთებული შტატების სიმდიდრის, სიკეთის და ფულის აი ესეთი პროცენტი. ხო, საინტერესო ეს არის მაჩვენებელი ამერიკაში. ანუ აღმოჩნდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რა გადაწყვეტილებას ვიღებ ცხოვრებაში. ვართ მარტოები და რეალურად შეგზნება მე ამბიციოზური მარტოვა და არავის არ ხوارა და საერთოდ ჟერტვა როგორ არის ქართულად? სხერპლივა. ხო, ხო, ხშირად გაწუხეთ, რომ შემოგვიდეთ ხოლმე მოვარ. შეიძლება შეიძლება არა, მაგრამ დრო და დრო ხომ აიცება, თქვენში ერთმანეთს არ გამოიმისხოთ, თქვენ უბანში ეს მდგომარეობა რომ ესეთი საფარტრაფიო სხერპლი და აი და არავის არ უყარხარ და მოგეთ ის რაც გინდათ ისე არ გამოდის და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარი პუნქტი რა აა დამოუკიდებლად ბედნიერება და ბედნიერების მოვლენა და შეგრძნება ესე არ დადის უბრალოდ მან და საერთოდ არ არსებობს სამყაროში ესე განმარტოებული მოვლენა შეგრძნება ბედნიერების ესე შეგრძნება იქნება ყოველწუთას ყოველ მდგომარეობაში და სულ ერთხელ მუშაობ ჩედა თამბურებას თუ ვიღაც ადამიანი არ ამართლებს თქვენ იმედებს თქვენი იმედებია და იმედო ვერ ამართლებს და რა იმიტომ რომ მას უნდოდა, არ უნდოდა გამართლება, უნდოდა და აი ძალიან შეეცადა და არ გამოუვიდა. არა, თქვენი იმედები, ოღონდ ის იმედები ინფორმით უნდა შეგდეს, რომელსაც ის ადამიანი ძალუც აწევს და მოერება, ხო? აი გუნდურობა ზუსტად ამისთვის არის შექმნილი. რომ თქვენ ადეკვატურები იყოთ იმ გუნდის საერთო მდგომარეობის შეფასებისა და იმ ამოცანების და დავალებების მიცემისა იმ გუნდის წევრებისთვის, რომლებიც თქვენ გუნდში იქნებიან. თუ გუნდი არ იყოლება, ვერაფერს ვერ გააკეთებს. მაშინ იმით ჩვეულებრივად იქნებით სამსახურში, იქნებით ოჯახში განმარტოებული, მიხვალ გაიმთხოვ, იმიტომ რომ საჭმელი ჭამოთ, ხანდახან დაგაძინოთ იქ, ანუ საწოლის გამოიყენოთ და თქვა ტუალეტი და ეს კომუნალური საშუალებები, რომელიც ოჯახში არსებობს და ეს იქნება თქვენი ცხოვრება. რამდენად საინტერესოა ეს ცხოვრება? მოწოთ თუ არა, ალბათ არა, რადგანაც დღესაც, ხო? აი ზუსტად ამ ყველაფერზე გვექნება საუბარი, ზუსტად ეს მინდოდა მოკლედ ამეხსნა და რაღაცა მეჩვენებინა ფინანსური თვალსაზრისით
ara gundulo bisada, prosto gundi sarkoni shemtkhovashi, ikneba tveni statistika, ikneba 90% mosakhleobashi, no sheleba 95-shi, zobis moratsiaba 94 16 tsinaavde kari da ashebe kes protsentebi ikitake metros, magram saerto jamshi aris ra, rom is 10-16% gansvoebi darajen 94-94%isa, ats erti gansvoeba imadgan. Abara, biti gansvoeba is 10% da 94%. Gunduro. Ara gunduroba, gunduroba mere akhma ro gundis gareshe, ai kiro sanizatsu, chem gunchio, vin tsqaso buhalteri ekonomisti da ashende, qualoso digital pasats uqtio, tsinami shemtkhovashio, me ver mivinepo imazats mindao. Kho khtebi? Anu ყველაზე მთავარი რა იყო თვითონ კიოსაკია იმათ პროცესში ის გუნდის წევრები რამდენად ღმერთმა უსწრეს მაგრამ თვითონ ამას რა შეუძლია გადაწყვეტილების მიღება უფრო მოქმედება შეუძლია რაღაცა გადაგვენა ანუ 80% აქვს უბილი 10% უბრალოდ არის ეს იქნება განსხვავება თქვენ პირველი ნაბიჯი რაც გააკეთეთ უბრალოდ გააკეთეთ ხო ძველი ჩინური ადგილიდან გამომდინარე, ხო? 1000 კილომეტრიანი მოგზაურობა იწევა პირველ ნაბიჯს, პირველ ნაბიჯი გაკეთებულია. ეხლა დარჩენი იმისთვის, რომ ეს ნაბიჯები გამართლდეს, მე ყველაფერს გავაკეთე, თუ განახოთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. მთავარი მომენტია, რომ ჩემი ფუნქცია აქ არის, არა ის, რომ თქვენ მოგეწონოთ, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ყველას მოგეწონოთ. Ну მინიმუმ 4 მამაკაც არ უნდა მოგეწონოთ, ხო? ორიენტაცია სწორი გაქვს და სწორი გვაქვს ჩვენ, ხო? ანუ ჩემი ინტერესი ტრენინგიდან ის არის რომ მე მოგეწონოთ როგორც ორატორი, როგორც თქვა პრეზენტატორი. ჩემი ინტერესია რომ მე ისეთი სარგი დაგიღერო დღეს აქ, რომელშიც მაქსიმალურად ფერს დაიხარ საკუთარზე. და ეს ტრენინგი ზუსტად აქედან გამომდინარე, ამ ტრენინგის ადაპტირება მოახდინე, რაღაცები გავამატე, რაღაცები შევცვალე, ზოგადად ელემენტარული ხციანდება როგორც შეცვლის, როგორც ის იყოს, ზოგადად კიდე საერთოდ სლაიდი და ზოგადად საერთოდ მიმართულება. ამის მიხედვით გავყოლით ახლა ნელა ამას და დავინახავ თუ საერთოდ მივიარდ და მაგით იყო. ნიბატონო